ისეთია უზარმაზარი ქვეყნის კანაღები. რომელიც სათავეში კარგი, რომელიც ცოდნე, რომელიც ადამიანი. ხმაური იყო დღეს ფოთის აგრარულ ბაზარში. კომერციული ფართების მეპატრონეები ბაზრის ტერიტორიაზე სახანძრო და სანიტარული პირობების დარღვევას, ასევე რიონის სანაპიროდან მათ ობიექტებამდე მისასვლელი გზების შესაძლო გადაკეტვას აპროტესტებდნენ. 3 მეტრო გამოწეულია ეს ბაზარ აგებინი. ესე ვიდეო არ სკიმეში უშლიდა, შენ ასე. რატომ არა გახსნი ასე, ხომ დაგოს გახსნი. მოხსნას თავრო. ალბათ ფოთის ბაზრის ტერიტორიაზე ვერანაირად ვერ მოხერხდება როგორც სასრაფო დახმარების მანქანაში მოყვანა, ასევე სახანძრო მანქანაში მოყვანა, ღმერთთან უგაუჭუროს ნურავის. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ და მგონია რომ ის იმ ხალხის მოსაზრებები და ის ხალხი ვინც მე ვინამს მე მომმართა დახმარებებისთვის, მათი მოთხოვნა არის კანონიერი, ვინაიდან ისინი არიან კერძო მეპატრონეები, კერძო მესაკუთრეები და რამე თუ კეთდება ბაზრის ტერიტორიაზე, ბაზრის ადმინისტრაცია და საერთოდ ქალაქის ხელმძღვანელობა ვალდებულია შეთანხმება მოახდინოს ამ კერძო მეპატრონეებთან. ჩაატაროს გამოძიება, როგორია ეს შენობები აქა დადგმული, რამდენად სწორადაა და ვისაც მოეთხოვება პასუხი იმან გაცეს. ჩვენ ჩვენ სხვანაირად მოგვიწევით, ან გადაგვეტათ ამბაზარს, ან და მერიასთან პირდაპირ წავალთ. შევიკრიბით ყველა. ხელისუფლების წარმომადგენლები კი ამბობენ, რომ რიონის სანაპიროდან კომერციულ ობიექტებამდე მისასვლელი გზების გადაკეტვა არ იგეგმება. იგივე საცხადებს ბაზრის ადმინისტრაცია. ტიურა ჩვენს მიერ არც ერთი ბოძი არ არის დასობილი, არანაირი მცდელობა არ ყოფილა რაიმე კარების ჩაკეტვის, ან ღობეების გაკეთების, ან რაიმე მშენებლობის დაწყებული. ჩემთვის გაუგებარია ის საქმე და ეს დაწყებული არის ეს პროცესი, მუშაობენ ზედამხედველობის სამსახური, რომ მოხდეს გზების განთავისუფლება და თუ კიდევ რაიმე სხვა პრეტენზიები აქვს დამატებით, მიმართონ სასამართლოს და ჩვენ მზად ვართ ყველა ინსტანციაში ვაგოთ პასუხი, თუ რაიმე ჩვენი მხრიდან არის კანონდარღვევა. კომერციული ფართების მეპატრონეები მათი მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში სანაპიროზე გზის გადაკეტვით, ასევე მერიასთან საპროტესტო აქციის მოწყობით იმუქრებიან. გუშინ საღამოს ფოთში სამართალდამცავებმა რეიდები ჩაატარეს. მიღბიანი და შეიარაღებული სამართალდამცველები მძღოლებს აჩერებდნენ, საბუთებს ამოწმებდნენ და მათი ვინაობით ინტერესდებოდნენ. მაშინ ჩართულები იყვნენ როგორც საპატრულო, ისე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებიც. საბუთები მომხდარა. საბარგულის შეამოწმეს. კი. და ჩემთვის არ შეუკეთებია რა, ძალიან მიზანსეზონილია. როა ეს რეიდები. ხოდა ეს როგორი იქნება? დადიან ნახე მაგრამ რატო აჩერებენ არ ვიცი ვერგეთ. რეიდების შესახებ ფოთის პოლიციაში კომენტარი არ გაუკეთებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კი იგი გეგმიური იყო და კონკრეტულ სამართალდამღვევას არ უკავშირდებოდა. ასე გამოიყურება ფოთის ცენტრში მდებარე ერთ-ერთი ყველაზე დიდი შენობა. რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში აქ ჰიდრომელიორაციული სასწავლებელი, მოგვიანებით კი მრავალდარგოვანი კოლეჯი და უნივერსიტეტი ფუნქციონირებდა. იგი ინგრევა. სახურავი და კედლები ნაწილობრივ ჩამოშლილია. რამდენიმე წლის წინ კედლის ჩამონგრევას ახალგაზრდა მამაკაცი სიცოცხლე ემსხვერპლა. ერთდროს ამიერკავკასიაში ცნობილი სასწავლო ცენტრი დღეს ნანგრევებად ქცეული ობიექტია, რომელიც ირგვლივ მცხოვრებს საფრთხეს უქმნის. და ხედავთ, ყველაფერი არის განადგურებული. 2010 წლიდან 12 წლამდე შეეძლოთ რაღაც მონახაზი გაეკეთებინათ, დაესახათ რაღაცა გეგმა, მაგრამ ეს არ გააკეთეს. რატომ? იმიტომ რომ რეალური მოტივი იყო სულ სხვა. აქ შენობის მიზანმიმართული განადგურება იყო დაგეგმილი იმისათვის, რომ ნაკლებ ფასად მომხდარიყო ამ შენობის გასხვისება და შემდეგ აქ აპირებდნენ სასტუმროსა და კაზინოს მშენებლობას. მარტო ჩემი მოთხოვნაა, თელი ქალაქის მოთხოვნაა, ალბათ ყველასი მოთხოვნა იქნება, რომ როგორმე აღდგეს ეს შენობა. კარგი შენობა არქიტექტურული თვალსაზრისით, სილამაზით, ერთ-ერთი გამორჩეული შენობა იყო და აი ასე მაპატი დამსეთყვით უპატრონობით ამ დრომდე მივიდა და 2006 წელს ჩატარებული ინვენტარიზაციის შედეგად ჰიდრომელიორაციული სასწავლებლის ყოფილი შენობა კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში მოხვდა, თუმცა მის რეაბილიტაციოდ არც ეს გახდა საკმარისი.
საავალო მდგომარეობა და დასანანია რომ ესეთი მნიშვნელოვანი არქიტექტურული ნაგებობა ყოველდღე თვალსა და ხელშუა ნადგურდება, სახურავი არ აქვს, თუ არა და ეს საგანმანათლებლო ცენტრად იყო აშენებული და წლების განმავლობაში ასრულებდა ამ ფუნქციას კიდეც. მოგახსენებთ ბოლოს უნივერსიტეტის განყოფილებაც კი იყო ში განთავსებული. აი ასეთი მნიშვნელობის ძეგლები ასე არ უნდა ნადგურდებოდეს თვალსა და ხელშუა. მას მოვლა სჭირდება, მას პატრონობა ნობაშირდება ეს საკმაოდ კარგ წარმოდგენას ქნის სამშენებლო საინჟინრო დონეზე რომელიც მე-20 საუკუნის 40-იან წლებში ამ ქალაქში არსებობდა და ამიტომ სასურველია რომ ეს შენობა შენარჩუნებული იქნას. ჰიდრომელიორაციული ტექნიკური სასწავლებელი ეკონომიკის სამინისტრომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს 2011 წელს გადასცა. მაშინ გეგმის თანახმად იქ მერია და საკრებულო უნდა განთავსებულიყო, თუმცა ირკვევა, რომ მისი რეაბილიტაცია არც წელს იგეგმება. ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ადგილობრივ ბიუჯეტში სათანადო ფინანსური რესურსი არ მოიპოვება. 2016 წლის ბიუჯეტში აღნიშნული შენობის რეაბილიტაცია არ არის ჩასმული, ქალაქის მუნიციპალიტეტის პერსპექტივაში განიხილავს ამ ტერიტორიაზე ადმინისტრაციული შენობის მშენებლობას, სადაც განთავსდება როგორც მერია საკრებულო, აგრეთვე ყველა სამსახურები, რომლებიც დღეს-დღეის მდგომარეობით ქალაქში განაწილებულია რამოდენიმე შენობაში. სამწუხაროდ ეს საკმაოდ ნახევთან არის დაკავშირებული და პერსპექტივაში იმედი მაქვს, რომ ქალაქის ბიუჯეტიდან და აგრეთვე ცენტრალურ ბიუჯეტიდან მოხდება პერსპექტივაში აღნიშნული შენობის დაფინანსება. ეს არის იდეის დონეზე. ფოთის ხელისუფლებაში მიაჩნიათ, რომ თავდაპირველად შენობას ექსპერტიზა უნდა ჩაუტარდეს. სწორედ მას შემდეგ გაირკვევა, მოხდება თუ არა მისი რეაბილიტაცია. ამ დროისათვის ცნობილია ის, რომ ისტორიული შენობა კვლავაც გაურკვეველი მომავლით რჩება. მოსული შეაფასა პოლიციასთან ერთად როგორი სიტუაცია იყო და აბსოლუტურად პასუხისმგებლობა რო რაიმე ინციდენტი მოხდეს იხსნის პასუხისმგებლობას. ფოთში ყოფილი ტუბდისპანსერის შენობაში მცხოვრებმა ადამიანებმა იციან, რომ მისი ჩამონგრევის შემთხვევაში პასუხისმგებლობას ვერავის დააკისრებენ. მისი მფლობელი კერძო კომპანიაა. ბინადრებმა არაერთხელ მიიღეს გაფრთხილება იმის შესახებ, რომ ობიექტი ამორტიზებულია და იქ ცხოვრება საფრთხის შემცველია. მიუხედავად ამისა, 5 ოჯახი, სადაც 10-მდე მცირეწლოვანი ბავშვი ცხოვრობს, შენობას არ ტოვებს. ამბობენ, რომ წასასვლელი არ სადავთ. პირობები არის გაუსაძლის, მაგრამ ძლებთ, იმიტომ რომ ბავშვების გამო არ გვაქვს წასასვლელი, არც აქირაო და მე რავი ჯერჯერობით იმედსაც არ გვაძლევ შესაბამისად და თქვენ ძალიან კარგად ხედავთ რა მდგომარეობა და ფიზიკურად ჩვენთან ხარ აგვაქვს რომ გამაგრება გავაკეთოთ და ველოდებით ყოველ შემთხვევაში რომ მოპატრონე გვეტყვის რომ წადი ჩვენ მიმართავთ მერიას და ვიქნებით ქუჩაში ანუ არც იქეთ არც აქეთ არ ვიცით რა ხდება რა მოხდება მაგრამ ვართ ესეთ მდგომარეობაში. შენობის საძირკველი ინგრევა, კედლები დაბზარულია, იატაკი ირყევა, ფანჯრები დაზიანებულია, არ არის წყალი და კანალიზაცია. შენობაში არ ფუნქციონირებს სველი წერტილები, ეზოში კი ანტისანიტარია. ყოფილი ტუბდისპანსერის შენობის ბინადრები ხელისუფლებას ალტერნატიული ფართით დაკმაყოფილებას თხოვენ. თოვლში არ ვარგა არაფერი, საპირფარეშო არ ვარგა და ფანჯრები და კარებები, იატაკი და არაფერი არ ვარგა. არაფერი. რა ვიცი, თუ რამეს დაეხმარებიან და თუ რამე შესაძლებლობა იქნება, ძალიან კარგი იქნება. ანტისანიტარია და ქვეწარმავლები ცავსია კიდე ყველაფერი. აგერ ამ ოთახში სამი ბავშვია სოციალურად დაუცველები არიან და ძალიან ცუდ პირობებში არიან. შეგიძლიათ ნახოთ, როგორ ცხოვრობენ და როგორ არიან. ჭერი არ ვარგა, კედლები არ ვარგა, ფანჯრები არ ვარგა და არაფერი. შეგიძლიათ ნახოთ. ეზოში გველები იყო, ვირთხები ხო ეხლაც არიან. ანუ იმ ოთახში არ შემოდის თორე, ჩვენთან სამზარეულოში არის. ანუ ვერ დატოვებ ყველაფერი უნდა ანუ თავისა უნდა დარეცხო, ისე ვერ გააკეთებ ვერ საჭმო და ვერ აჭმო ბავშვს, იმიტომ რომ აწვიმს ფანჯრებზე აწვიმს. ეს ჩვენ გავაკეთეთ, იმიტომ რომ საშინელი იყო, თოვლი იყო კალიდორში და ბიჭებმა რაღაცა მოიფიქეთ, პატარა რაღაცები ვიპოვეთ და გააკეთეთ. აქ წვიმს, ახა წვიმს, უბრალოდ კაი გამინდია, თორე წვიმია და მიჭი აქ საშინელებაა, ვეღარ გახვალ. ქარი არის და ზევით სახურავი ისა არის გადამძვრალია. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ამ ადამიანების პრობლემების შესახებ ინფორმირებულები არიან, მაგრამ მუნიციპალიტეტს მათი ბინებით დაკმაყოფილების საშუალება არ გააჩნია.
ქალაქის მუნიციპალიტეტს ალტერნატიული პარტია არ გააჩნია, თუმცა ეს პიროვნები, რომლებიც ცხოვრობენ აღნიშნულ შენობაში, ღებულობენ იმ სოციალურ დახმარებას, რისი კომპეტენცია და უფლება გაქვს ადგილობრივ უთქმელობას. 2016 წლის ბიუჯეტში აღნიშნული შენობა არ არის დაგეგმილი, თუმცა პერსპექტივაში ჩვენ განვიხილავთ აღნიშნულ საკითხს. შენობაში მცხოვრები ოჯახების ერთადერთი შემოსავალი სოციალური შემწეობა. ისინი შიშობენ, რომ შენობის მეპატრონის მიერ მისი დატოვების მოთხოვნის შემთხვევაში მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად ღია ცის ქვეშ დარჩებიან.